ეკონომიკური თავისუფლების გარეშე სხვა არანაირი თავისუფლება არ არსებობს. რკინის ლედი მარგარეტ ტეტჩერს ერთ-ერთმა საბჭოთა ჟურნალისტმა უწოდა დიდი ბრიტანეთის პრემიერმინისტრის გამონათქვამები და ბრძნული აზრები. მარგარეტ ტეტჩერი: ჩვენი საზრუნავის 90% იმას ეხება, რაც არასოდეს მოხდება. საერთოდ არ არის აუცილებელი დაეთანხმო თანამოსაუბრეს მასთან საერთო ენის გამოსანახავად. თავაზიანობა დღეს ძვირად ფასობს, თავხედობას კი სულ არ აქვს ფასი. შენი მტერი კარგად უნდა შეისწავლო და ერთხელაც მის მეგობრად გადაქცევა შეძლებ. ყველაფრის გულღიად კეთება არც თუ ისე კარგი იდეაა. გული დახურული უნდა რჩებოდეს, ასე ის უკეთ ფუნქციონირებს. მამალი შეიძლება კარგად ყიოდეს, მაგრამ კვერცხს დედა ლიდებს. ნებისმიერ ქალს, რომელსაც ესმის პრობლემები, რაც წარმოიქმნება ოჯახის მართვისას, შეუძლია გაიგოს ის პრობლემებიც, რაც წარმოიქმნება ქვეყნის მართვისას. სულმდაბალი ადამიანები ძლიერ სიამოვნებას იღებენ დიდი ადამიანების განსჯისას. შეუძლებელია ყველას გაგება, თუ ყური თითოეულს არ დაუგდე. თუ გინდათ რაიმე ითქვას, სთხოვეთ ეს მამაკაცს. თუ გინდათ რაიმე გააკეთოთ, სთხოვეთ ქალს. თუ ამ მატარებლით მგზავრობა არ გსურთ, არ აქვს მნიშვნელობა, სწრაფად მიდის ის თუ ნელა. რა თქმა უნდა, ბანალურობა არსებობს და ის უბრალოდ იმიტომ არსებობს, რომ სინამდვილეს ასახავს. არა აუცილებელი ქვეყნის სიმდიდრე საკუთარ ბუნებრივ რესურსებზე იყოს გაშენებული. სიმდიდრის მიღწევა რესურსების სრული არარსებობის დროსაც კი შეიძლება. ყველაზე მთავარი რესურსი ადამიანია. სახელმწიფომ მხოლოდ უნდა შექმნას საფუძველი, რომელიც ადამიანის ნიჭის გამოვლენას შეუწყობს ხელს. სახლი ქალის ცხოვრების ცენტრს უნდა წარმოადგენდეს, მაგრამ არა მისი ცხოვრების საზღვრებს. კიბის ბოლომდე ასვლის ერთადერთი საშუალება მის თითოეულ საფეხურზე ნაბიჯ-ნაბიჯ ასვლა. არასოდეს არ დანებდე და ნახავ, როგორ ნებდებიან სხვები. გამარჯვების ჟინი ყველა ჩვენგანშია. ნებისყოფა გამარჯვებისთვის ვარჯიშის საკითხია, ხოლო გამარჯვების მეთოდი კი ღირსების. როდესაც ხასიათს ქალი ავლენს, მას ამპარტავანს უწოდებენ, ხოლო როცა ხასიათს მამაკაცი ავლენს, მასზე ამბობენ, რომ მაგარი კაცია. არ ვიტყვი, რომ გამიმართლა. მე უბრალოდ დავიმსახურე ეს. გამოიწერე და გაუზიარე შენს მეგობრებს საინტერესო ადამიანების ნაზრევი. არხზე შენ ხარ მნიშვნელოვანი.